ვაგრძელებ ფულუშ შოუ ეს ჯეტია ხუჩიდან. ჩორნი ბუმერ, ჩორნი ბუმერ. ბიჭო, გაჩერდი რა. აუ, სიჯი მართლა ტვინი გაბურღე რა. რა, რატო გაბურღე? ტვინი ხალხო არ მოგწონთ ჩორნი ბუმერ, ნახე რა მაგარი სიმღერაა, ჩართე რა. ბიჭო, სტრაიკს დაგვადებენ თქო. ამ მოკლედ რა უმღამოხა რა. და რას ვიძახდი, ანუ დღევანდელ ვიდეოში, ოპა, ერთ წამი, ვახ, ჩემი. იმენა სიჯის სანატრელი და სანუკვარი ჩორნი ბუმერი დავლეწით. რას აკეთებ ბიჭო, რას? კაი ბიჭო, გიყოს რა, მოკლედ ეხლა მივდივართ გეტოზე, იმიტომ რომ გუშინ მწვანეებთან კი არა და ყვითლებთან ხო დავალაგეთ იქ რაღაც თემები და მერე ნუ როგორც გაირკვა აი ამ ყვითლებმა მოკლეს ლესტერი. ეგ გავარკვიეთ როგორ მივედით ლესტერთან სახლში, უნდა წამოგვეღო მაგისგან რაღაც ვიდეო ჩანაწერები, კამერები და ასე შემდეგ და მივედით თუ არა დავხვდა იქ ყვითლები მექსიკელები, რომლებიც გამოიცანით ვისი მაფია? ტაილერის. ტაილერის? ნუ მთლად ტაილერის არა, ეხლა ტაილერის სიმამრის, მაგრამ მთლად უკან მაინც ტაილერი დგას რა და მერე სანამ ეხლა ამათ გუშინ მოუყუმარებდით, მანამდე იქ მოუკარით საუბარს ყური რომ ანუ ჩვენი ბოსის ბოსი გაჭიდავსო. თუ გაიგებენ რომ ჩანაწერები ამ ხანს ვერ მოვისილეთო. ხო და ზუსტად მაგიტო რა. ანუ ვეჭველი მაგათი და ჩალიჩარია რა და ჩვენ ეხლა ამ შავებთან კიდე იმიტომ მივდივართ. შავებთან კი არა, რეალურად ეხლა ჩვენ მწვანეებთან მივდივართ, უბრალოდ წინაზე აქ რომ მოვედით, ამ ქუჩაზე დადიოდნენ შავებში ჩაცმული ტიპები. აი ეს რაღაც საეჭვოდ გამოიყურება, აი არ არის ეს აშკარად ხო მწვანე ბანდის ტიპი? არა თო. და სანამ ვიდეოს ყურებას გააგრძელებთ. გრძელდება მეგობრებო Black Mamba-ის მამბა ბოქსების გაყიდვა, სადაც Black Mamba-ის სრული სეტია და მოდი ეხლა ერთს გავხსნით თქვენთან ერთად და ნახავთ რა დევს შიგნით. მოკლედ ეს არის Black Mamba-ის სრული ნაკრები, სადაც ერთი წამი ესე დავალაგოთ. რო გახსნით, ამოგივათ თერმული ბალაკლავა, ოღონდ ორი არა, ან 3-დან 12 წლამდე, რომელიც საიზზე უნდა მონიშნოთ და ან 12-დან პლუსი. ამოგივათ ესეთი პოპ სოკეტი, რომელიც მობილურზე მაგრდება აი ესე. ხელში დასაჭერად კომფორტულია და პლუს თუ მაგალითად Black Mamba-ის ვიდეოს უყურებ, ესე შეგიძლია ტელეფონი დადო ისე, რომ არაფერმა არ შეგიშალოს ხელი. ასევე ამოგივათ Black Mamba-ის საათი, რომელიც აი ესე გამოიყურება და ნებისმიერი ასაკის ადამიანს შეუძლია გაიკეთოს, იმიტომ რომ ზომა ყველაფერზე მიდის. და რაც ყველაზე მთავარია, Black Mamba-ის ჩანთა, რომელიც ნუ იმ ყუთში კი არის ეხლა ესე დაკეცილი, მაგრამ საკმაოდ დიდია, ემის ზომა არის თუ არ ვცდები და სკოლის ჩანთები თავისუფლად ჩადის. მთლიანი კომპლექტის ღირებულება არის თუ არ ვცდები 165 ლარი და ბოქსის შეძენის შემთხვევაში ბოქსში იხდით 120 ლარს და მიტანა გვაქვს მთელი საქართველოს მასშტაბით ნებისმიერ ადგილას. ამიტომ ზარქუშობ.gz-ზე შედით ეხლავე და ნიკ შემდეგ კლასიკურად მიღებთ ინსტრუქციას. შეძენა არის ძალიან მარტივი, გადადიხართ ამ ვიდეოს აღწერაში მდებარე ლინკზე, აჭერთ აქ, ირჩევთ 12 წლიდან ზევით გინდათ თუ 3-დან 12 წლამდე, buy now, შეკყავთ პირადი ინფორმაცია, აჭერთ pay-ს და შემდეგ უთითებთ ბარათის მონაცემებს, რომ გადაიხადოთ ონლაინ. ხოლო ვინც საიტს ვერ გაუგებთ ვერაფერს და საიტზე ყიდვა არ შეგიძლიათ, შეგიძლიათ ზარქუშოპს დაუკავშირდეთ საკონტაქტო ნომერზე და ჩემი თხოვნა იქნება, რომ ბავშვები ნუ რეკავთ იმ იმედით, რომ მე გიპასუხებთ, იმიტომ რომ ეს არის კომპანიის ნომერი, ოპერატორი გპასუხობ ჩვეულებრივად და არ აქვს იმის უფლება, რომ ჩემი პირადი ნომერი მოგცეთ. მხოლოდ პროდუქტთან დაკავშირებულ კითხვებზე შეგიძლიათ დაუკავშირდეთ ამ ნომერს. წინააღმდეგ შემთხვევაში უბრალოდ დაგბლოკავთ და თქვენც ტყუილად დააკარგავთ დროს. ჩემი ძმა. ბიჭო, ე! მეგობარო, ჩემი ძმა, მოდი აქ, გაჩერდი ერთ წამი რა. ვინ ხარ ბიჭო? მოიცადე ერთი წამი. ბიჭო, რამეში ხო არ გეშლები თქვენ, ჰა? მისმენეთ, ეხლა აქ მწვანეები არიან, ბოსები. რა ქენი ძმა? ამას მოუკითხავ ბიჭო პეპიას, რა ვქენი კი არა. არ იცი რას აპირებდა? რას აპირებდა ძმა? ხელი კრა. აუ რა კაცი ხარ ბიჭო, ხელის კრის გამო კაცი. აუ ჩემი, წამოდი, წამოდაჯე მანქანაში რა. რა ტიპები ხართ ბიჭო, დაიცადეთ რა ცოტა რა, ველაპარაკებოდი. ხელი კრა ძმაო და კიდე ჩვენ ვართ ტიპები. ბიჭო, გავაგებინებდი მერე მაგას რაღაცას რა, აი გადავძახო ერთი ვიღაცას ერთი. აი აგერ ეს კიდე შავი ტიპი მიდის აგერ ბიჭო, რა ხდება ტო? მეგობარო, დაიცადე აბა ერთი. არა, ეს მწვანე ის აქვს ლოგო. ბიჭო, ე, მოდი აქ. ჩემი ძმა, მოდი აქ, კაცი ორი წამი. სვისტოკ. პრობლემები გინდა ძმაო? ბიჭო, პრობლემები თქვენ თუ არ გინდათ? აუ, არა. არა, მაგას არ გირჩევდი. ახ, თან ვინ ჩემს ტელები რო აქვთ ბიჭო, დაწყნარდით! ესე იგი პეპიას ყოველთვის ყველას მოუკითხავს ძმაო. მით უმეტეს ფრანკლინს თუ ვინმე ეხება. აუ, ჩემე ბიჭო, ესე როგორ გავიგებთ კი, მაგრამ ვინმე ამათთან არის თუ არა გარეული რამეში? აბა რა ვქნათ? რა ვიცი ძმა, რა უნდა ვქნათ, უნდა დაველაპარაკოთ რა. რა ხდება? ოპა, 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 ერთი წამი ძმა? ბემვეები თვინები მოგვსდევენ. აუ, დამარტყა ჩემი. ერთი წამი, ერთი წამი, თეთრი ბემვეები თვინები არიან. აი, აი, ერთი ყვითელი ბემვეც არის ეგერ. მექსიკელები! ოუ, ძმა. ოპა, ოპა, ერთი წამი, ერთი წამი, ერთი წამი, ერთი წამი, ბიჭებო, ეხლა აქ სრულა მოგვიწევს, აქ შევტეხოთ. ღადაობ. მოდი, მოდი აქ, მოდი ავიყვანოთ ესენი აგერ დავუშვათ. აუ, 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 ბრონებით არიან ძმა, აზრი არა აქვს, ბრონებით არიან, დაჯი, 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 დაჯი დროზე. ბიგჯი რა იყო ძმა, სული ხარ? რა მჭირს? არა ძმა, არაფერი არ გჭირს, ერთი წამი რაღაცამ გაჭედა. აუ, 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 გამატარეთ. მაგარი ბრონებით არიან და დავაი მოვხიეთ აქედან. აუ, ღადაობ, მანქანისგან მოდარჩა მარტო. გეუნებით თუ ფაქის ისტორია მეორდება, მაგარია. აუ, ბიჭო, გადი რა, არსი ტიპი ხარტო? ბევრი არიან ბიჭო ძალიან. ბიგჯი რა გჭირს ძმა, არ ვიცი, მაგრამ ერთი წამი, აუ, აუ, არა, ბიჭო, ესენი მართლა ბევრი არიან, ძალიან რამდენი ბევრი ყავთ, ტო მოგვბაძეს? გეუნები ბუმერი ყველას ევასება, დავბრიდავე. კაი ძმა, ერთ წამი, გაჩე, გაჩე. ავიყვანეთ. ეგ არის, ჩავცხრილეთ ერთი. წავედით, წავედით, წავედით. არა, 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 ღადაობ დაგვერხა. ჩაგვრცხრილავენ ბიჭო. დავიბრიდავით. აი თქვენ, აი, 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 ხალხო, ისტორიას დარჩება სიჯი. შევხვდი 2026 წელს საუკეთესო სკინებით. გადადი კომენტარებში აპენულ ლინკზე და გაიარე რეგისტრაცია და ყოველ ახალ მომხმარებელს CS:GO Fast-ი საჩუქრად გადასცემს ერთ random case უფასოდ და გახსენით winter case-ები, სადაც შეიძლება უახლესი და საკმაოდ ძვირიანი სკინები ამოგივიდეთ საუკეთესო ფასად. აუ, ისტორიას კი არა დარჩები ბებია შენს, ეხლა იმენა წავედით აქედან დროზე. ღადაობ. კიდე კაი ეს ჩორნი ბუმერი ყავს, მაგრამ ბიგჯის რა ჭირს ძმა, რაღაცამ გაჭედა უეჭველი. თან პოლიცია ჩვენ მოგვძევს, ნახე, ჩვენ მოგვძევენ ის ტიპები და პოლიციას ჩვენ მოგვძევს. შემოვტეხეთ ესე. დავაი, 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 დავაი. აქ ესე დავაყენოთ. მოდი აქ. თქვენ გინდათ ბიჭო? ავიყვანეთ. აუ ძმა, რა ბრონები გიკეთიათ ესეთი თო? სო, ერთი ჩაიცხრილა. ესენი ავიყვანეთ. ავიყვანეთ ეს ქალიც, ქალიც რო ყავთ მაფიაში. აქ ესენი ავიყვანეთ, ესეც. კაია, ამბევეში ვერ ჩავჯდებით, არა? არა. იაპონური თემა. მაგარი ომები დაიწყო. ოპა, ბიჭი დაგვიბრუნდა. ძლივს არ დაბრუნდი ძმა. აუ ბიჭო, იქით მაგარი ომია. აი, დღეს ძალიან სერიოზული ომი დაიწყო ქალაქში. ბიჭო, უკვე ძალიან შეტევები დავიწყეთ, აგრესიულად და ყველა ყველას დაერია. წავედით. ოპა, ესენი აქედან მოვიდნენ. ავიყვანეთ. მოხიე, მოხიე, პოლიციას არის აგერ. პოლიციას არ ვესვრით, რომ ჩვენ კაი ტიპები გამოვიდეთ ბოლოს რა. იმენა ლეგენდა ეს მანქანა ნახე. აშკარად იმენა კაი მანქანა გვაყინა სიჯი. ბიჭო, რამდენი არიან ტო? ბიჭო, არ ვიცი, ძალიან ბევრი არიან. ერთი წამი ამათ როგორღაც უნდა გავექცე, ერთი წამი ძმა, ერთი წამი. პოლიციასაც უნდა გავექცეთ, თან სამვარსკვლავიან პოლიციას, მექსიკელებსაც. ჩვენი ბრონიც მაინც და მაინც დიდხანს ვერ გაქაჩავს და ღადაობ ბიჭო, პოლიცია შეკრულია მაგათთან? მოისყიდა შალვამ? პენიასთან ხო არ არის ის გარიგებული, არ ვიცი, მაგრამ ნუ გუშინდელი ჩვენი ნაბიჯის მერე აშკარა ტიპები ძალიან გამწარდნენ და მთელი ძალებით გვიტევენ, კაი, შემოვედით ესე, ჩავედით, ჩავედით, ეგ არის. კაი, აქ უნდა დავხდეთ ამათ. მოვიდნენ. მოემზადეთ. სად არიან? სად არიან ტო? აქ არიან მიჩვენებს. მოდით აქ. ოპა, ეგერ აი. ეგ არის. ერთი ლიმონკაც ავუგდოთ ზევით, ეგ არის. ორი იყოს და მესამე, ეგ არის. წავედი, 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 დაჯი, დაჯი, დაჯი მალე. ლიანდაგებს გავყვეთ. აქ ავწიეთ ესენი. ბლეკ მამბა, წასულია თქვენი საქმე. კი, კი, ძმა, კი, მე ვიწვი ეხლა მანდ. ოპა, ზევიდან გვესვრიან. იცადე? ბიჭო, მე მანქანაზე რო ვზივარ, მაქიდანაც ვისვრი, თქვენ რა გონიათ, არ ვიცი, მაგრამ მგონი ერთ-ერთი ყველაზე დაძაბული ვიდეოა ბოლოს რაც გადაგვიღია. ნახე რა, აი, ლეგენდა. ამ BMW-ს იმენა შევინახავ რა, კაი ეს რო ვიყიდეთ. რაღაც აი Black Mambური მანქანაა უფრო რა. დაგაზე, დაგაზე. გაზაო ძმა, ის სინამდვილეში ხო არ ვიყიდო ესეთი BMW, ძველი. კაი, შავი შავში მოვხოდო მაგრად. არ ვიცი, კაი, ჯერ ეხლა ამათ გავექცე და მერე მაგის ყიდვაზე ნელ-ნელა ვიფიქრებ. წავედით ძმა, გამატარეთ. ბიჭო, ძალიან ბევრი მოგვძევს, ძალიან, ძალიან ბევრი არიან. ძალიან ბევრი არიან. ბიჭო, რა იყო, რაც კი BMW-ები იყო, ყველა მაგათმა, აუ, ბიჭო, ეს რა არის, ტო? ჩვენი საქმე ცუდად არის, ჩვენი საქმე ცუდად არის, ბიჭებო. კაი, პოლიციას წინ. არა, ამათ, ბიჭო, როგორ არ უნდა გავექცე, ტო ისეთებს გაქცეულ ვარ. აქ შემოვტეხოთ, არამე ისეთ ადგილას უნდა შევიდეთ, რომ ამათ ერთი ლიმონკა და ავწიოთ ჰაერში. ეგა, საბურავი დავხვიტეთ ამას. ავედით, აქ რომელიმე სახლს უნდა შევაფაროთ თავი. შევედით. კაი, ფრთხილად, ფრთხილად, აქ უკანა ეზოში გადავიდეთ. ეგ არის, ვსო. აუ, ძმა, რა იყოთ? შემოყვეს, მაგრამ მანქანაში ავიყვანეთ. ეგ არის. მოდი აქ, მოდი, მოდი. მოდი აქ. კაი, უნდა გავმაგრდეთ, უნდა გავმაგრდეთ. ფუ, გავმაგრდეთ, აქ ეხლა იმენა ომი დაიწყება. ესე არ ავიღეთ, ავიყვანეთ. წავიდა, ეგ არის. ალყაში ვართ, თო? ავიყვანეთ, მიდი, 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 ესეც, კაი ხარ. მექსიკელები არიან, ხო? ბიჭო, აზრი არა, გონი აქ გამაგრებას, ხო? ვახ, ბიჭო, ყველა მხრიდან გვიტევენ. პოლიცია ცალკე გვიტევს, ეგენი ცალკე გვიტევენ. აუ, აი ესეთი შემოტევა, მგონი GTA 5-ის ისტორიაში არ გვახსოვს. ავიყვანეთ. ერთი, მეორე. რამე ანგარის შენობა გვინდა რომ შევიდეთ და იქიდან დავუშვათ რა ამათ. არაფერი არ ვიცი ეგეთი. კაი, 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 წავედით, წავედით, წავედით. არა, პოლიციელებსაც დავუშვეს, კაია. კაია, მაგრამ მაგარი ომია იმენა მთელ ქალაქში დაწყებული. ზევიდან სპეცრაზმი, დავაი, სანამ პოლიცია მაგათ ეცვლის, წავედით. დროს დაჯექით. მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა და ვიდეოს 10,000 ლაიქზე აყვანა მარტო ესეთი შეტევებისთვის. მაპზე იმენა დაბლა ყველგან მტრებს მიჩვენებს, ღადაობ? წავედით. რამე ანგარი სად არის? აი ისეთი შენობა მინდა რომ შევიდეთ და ეგრევე იქიდან დავუშვათ რა ტიპებს. არაფერი არ მახსენდება ეგეთი. ფიქრობ. მალე იფიქრე ოღონდ რა. უნდა გაუმაგრდეთ ბიჭო სადმე თორე იმენა ესე ამ მანქანით დიდხანს ვერ გავქაჩავთ. ნახე ის ტიპი ჩვენ მოგვძევს, ანუ რენდომ ტიპები ჩვენ მოგვძევენ, ეს რა არის? კაი, იქ პოლიციას აქვს გზა ჩაკეტილი, აქედან გადმოვიდეთ. წავედით. აქედან ვერ შევალთ, აქედან უნდა გამოვიდეთ. ეხლა ესე წავედით. ვახ, ბიჭო, ვერ ვიხსენებ სადმე რამე შენობა, ვიცი? რამე შენობა, ბიჭო, როგორ არ ვიცი სადმე, აი ისე რომ აი ავიდეთ და იქიდან სამშენებლო ობიექტი. დავაი, წავედით. წავიდა, ეს BMW-ები იმენა მოდიან და მოდიან და იმენა მთელი ქალაქი დაიპყრეს, რასაც ქვია, ყველგან ეგენი არიან. სამშენებლო ობიექტი აქეთ არის, ხო კი? ეგ არის. კაი, აი იმას მოусრიალ და BMW-ს მართვა, აი ბიჭო, ყველამ კი არის ის. დავაი, შემოვედით ესე. ამათაც გავცეთ, აუ სპეცრაზმი ყველა აქ არის, ტო. ბიჭებო, განწირულები ხო არა ვართ? ნეტა ჩაგსხრილონ თუ ფაქივით ლეგენდებად ავრჩევით. კაი, ბიჭო, გაჩერდი რა უნდა ჩაგსხრილონ, ტო. აქ ხო არ ავიდეთ? არა, აქ არა ვერ გავუმაგრდებით. სადმე აი უნდა გავუმაგრდეთ რა რომელიმე შენობაში. წავედით ესე, აი წინ სამშენებლო ობიექტი, ეგ უნდა ავიდეთ ეხლა უეჭველი. თუ ეს ჩემი ბოლო დღე არის. ხალხო, დაიმახსოვრეთ, ბებოებს პატივი ეცით. აუ, კაი, სიჯი, გაჩერდი რა, ნუ ადრამატულებ ყველაფერს, არა, აქ ვერ შევალთ ვერა. ძალიან ბევრი არიან, ბიჭო, აი ყველა მხრიდან მოგვძევენ სპეცრაზმიც, კაი რა. წავედით, BMW უკვე ვეღარ ქაჩავს. ალყაში ვართ, ბიჭებო, ალყაში ვართ. არ დავნებდებით, აი თქვენ. სიჯი მაინც იმენა ბოლომდე უბერავს, კაი, სად წავიდეთ? აი, კიდე ერთ სამშენებლო ობიექტი. აქ უნდა შევიდეთ ეხლა აქედან. და აქ შიგნით უკვე უნდა გავუმაგრდეთ. დავაი. გადამოვედით, ეს ავიყვანეთ აქ. ეგ არის. ჩავცხრილეთ. სად ზევით აქ სადმე ვერ ავალ ბიჭო, რამე ასასვლელი არ არის აქ? კიბეებით უნდა ავიდე მაინც და მაინც. რამე ბიჭო, ასასვლელი არ არის ზედა სართულზე. მე რას მიყვირიხარ, მე კი არ ვიცი. ბიჭო, შენ კი არ აი, აგი რაღაც არის. დავაი, გადავედით. ავიყვანეთ, წავიდა. ყველა მოდის. იმენა ვაფშე ყველა აქ არის. გადავედით. ფუ, შენი სად შემოხვდი. სიჯი, ბიგჯი, წავედით. კაი, აქ ეხლა რამე თუ გვიშველის მე არ ვიცი. წამოვედით, სპეცრაზმი ავიყვანეთ, ესენიც. ზევით მერე ვერ თფრენიან რამე რა, ეგ არის. აქ სულ დამალულები ვართ. ბიჭო, რა გავაკეთო ეხლა ტო? სიჯი, ბიგჯი. მოვედით, რა უშვებით? არ ვიცი, იმენა ალყაში ვართ, ყველა ჩვენ გვეძებს, ყველა ჩვენ გვიმიზნებს, მაგრამ აქედან რო გამოვიდეთ და აქედან სადმე გადავხტეთ. აი ესე ბიჭო, წამოდი. წამო, დროზე აქედან არ არიან. მოვდივართ. ვერ თფრენს ვერ ჩამოვხსნი, ისე რო არა ფეთქდეს, ჰა? წინაზე გავაკეთეთ ეგეთი ტრიუკი ადრე და. აი, BMW-ები აგერ ავიყვანეთ. ჩაიცხრილა. მოდი აქ. აგერ ეს პოლიცია, კიდე აქეთ ესენიც. წავიდა, დაჯექით. დროზე. მოვდივარ, წავედით. ბიგჯი, დაჯე ძმა, დაჯე, წავედით, ეგ არის. წავიდა, ძალიან კაი, ის BMW იყოს იქ რა ვქნათ. ვეღარ უშველით მაგას რა. დროზე. ბიჭო, რამდენი არიან? ორ თვას ყველანი პოლიციის მოცდილება არ გინდათ, მარტო პოლიცია არ არის, BMW-ების მთელი ბანდა მოგვძევს. მექსიკელები, მგონი ქალაქის ყველა მაფია გაერთიანდა და ჩვენ წინ წინააღმდეგ.